ელასტიკი, შავი ფეხსაცმელი, კაბა და ელასტიკზე ჩასასმელი და ჩემი ბოლო სრული ლია დედას მოყოლის ქმარი. ვისაც თოვლის ბაბუის ჯერა, იმის ის ჯერა, რომ 31 დეკემბრის ღამე მართლა ჯადოსნურია და ნებისმიერი სურვილი სრულდება. 48 საათი დღეღამეში რო ვიყავს. 48 საათი დღეღამეში? დედა რო მოვიდეს, დაძინებულები რო არ დახვდეთ. ეს ის ერთადერთი გამონაკლისია, როცა შვილები მშობლების სამსახურში არიან და ყველაფრის უფლება აქვთ. ერთებში მოვწაწე. რა უფრო ადვილია ბავშვებთან ყოფნა თუ? თუ არის უფრო ადვილი ვიდრე ბავშვებთან ყოფნა. ძალიან ძნელია ბავშვების სურვილების შესრულება. და როგორ ფიქრობ, კარგი მამაა? ალბათ არა. ის ყველას არ შეერა, მაგრამ საჩუქარი ყველას უნდა. თორის ბაბუ არსებობს? არა. საჩუქარი ხომ მაინც გინდა რომ მიტანოს? მინო. რა? iPhone. თორის ბაბუ თუ არ არსებობს, ვის წერა და წერის? ბაბუ აჩემს. თორის ბაბუ რამდენი ხანია? ის გინდა ბაბუ. 5 წელია. საჩუქრები მაინც მოა? არა, დედაჩემს კიდე მამა. დედაჩემს მამაჩემს კი. ვის მოაქვს საჩუქრები? დედმამას. დიდი ხანია იცი რა თორის ბაბუ არ არსებობს? ნარცის. იმაზე ვინც ახალი წლის ღამეს სურვილებს ასრულებს, ყველას თავისებური წარმოდგენა აქვს. სხვა ქვეყნებში არსებობს ჩვენთან არის. თორის ბაბუამ რა უნდა მოგიტანოს? ზოგისთვის მნიშვნელობა მხოლოდ საჩუქარს აქვს. აი და თავის ბაბუ მომეტანს აისა. სა. ფეხა და ქვაზე დევს. წიგნები როცა ვიკითხო და ერთი ფეხბურთელი სულელი. შენ რა გინდა რა თორის ბაბუა მოგიტანოს? ენციკლოპედიები. არა, კარო ჯესურფის. მისტერ ამერიკის ფორმა. ჩეკები და ფარი და ზორო სკუდი და ნიღაბი. სათამაშო გოჭი და საკედი მაგისტაბები. კინის მანქანა. სპაიდერმენის სათამაშო ბულთი. წლის ღამე ყველა სურვილს ასრულებს. მოამბის გუნდს კი ყოველწლიურად ახალი. კიდევ ახალი და კიდევ ბევრი ახალი წევრი ემატება.